ბერა ივანიშვილის კონცერტი, რომელიც გორში საღამოს 8 საათზე იყო დაგეგმილი, ზუსტად 1 საათის დაგვიანებით დაიწყო. ავტობუსებით და სამარშრუტო ტაქსებით სხვადასხვა რეგიონებიდან საგულდაგულოდ ჩამოყვანილი მაყურებელი სცენაზე ბერას გამოსვლას რამდენიმე საათის განმავლობაში ელოდა. კონცერტზე დასასწრებად მისულების უმრავლესობა ბერას შემოქმედებას არც კი იცნობდა. ნაკლებად ვიცნობ, მაგრამ ვიცი კაი სიმღერები აქვს და რაღაცა, მაგრამ ბერას ფანი ვარ რა, ერთი იგეცო. სიმღერებს ახლა ასე რომ მღერის კი უნდა, ესე არა. მოსმენილი გაქვთ ბერას სიმღერები? ეხლა მოვედი და უნდა მოვისმენო. აი თავის წარმაზე რომ მღერეს, თავის წარსულზე, მე ჩემი ბავშვობაო, ოცნებად ხონდა. აი მაგ სიმღერა მოყვარს ყველაზე ძალიან და ისედაც მე ციქიდანა ვარ საჩხერიდანა და იქის მეტყან ფანიცა ვარ და მიყვარს ძალიან. 40 წლისა ვარ. არ შეიძლება ესე უბრალოდ. რაღაცის თორე კონცერტი ჩვენთვის არ არის. აი როიწვი ხოლმე უეც არის სანახაობა. კონცერტები ბევრი მაქვს, მაგრამ არის ივანიშვილი. ვერა სიმღერები მომისმენია. ვერა სიმღერები მომისმენია და აი ხლა რო ჩამოვატაშუნა დაუკრა. თუ სცენაზე გამიყვანენ, გავიმარჯვებ, თბილისში წამიყვანენ. ბე, გორიდან. ავტობუსით გორიდან მოგიყვანეს? კი, კი. ვინ დააფინანსა მგზავრობა? ბიჯინა ივანიშვილის ხალხმა. ბერას კონცერტი შოუ პროგრამის ფორმატში გაიმართა. როგორც ოლიგარქის ვაჟმა სცენიდან გამოაცხადა სპეციალურად გორელებისთვის, ფერატკანიანი მომღერლები და რამდენიმე მოცეკვავე ამერიკიდან ჩამოიყვანა. კონცერტის მსვლელობის დროს ბერამ საკუთარი მობილურის ნომერიც გამოაცხადა და დამსწრებს SMS-ების გაგზავნა სთხოვა. ყველაზე პირველად მისული SMS-ის ავტორი კი სცენაზე მიიპატიჟა. ბერამ გამოაცხადა, რომ ვინც პირველი მომწერს SMS-ს, ამიყვანს სცენაზეო და მე მიწერე პირველი ნომერი გამოაცხადა და ბერას ნამღერ თითოეულ სიმღერაში ამჟამინდელი პოლიტიკაა გაკრიტიკებული, თუმცა ოლიგარქის ვაჟმა რამდენჯერმე გამოაცხადა, რომ ის სრულიად აპოლიტიკურია. ივანიშვილის ვაჟის კონცერტი 1 საათის განმავლობაში გრძელდებოდა, მან გორელებისთვის 15-მდე სიმღერა შეასრულა. ერთ-ერთი საუკეთესო შოუ იყო იმ გაგებით, რომ ბერა ნაკლები შეცდომა იყო, ტექნიკურადაც ყველაფერი კარგად გამართული იყო, მოცეკვავეებთანაც შემუშავდი უკვე. რა ვიცი, ბედნიერი ვარ მართლა. დიდი მადლობა გულ შემატკივარს, ჩემს გულს ხართ. ოლიგარქის შვილის შოუ პროგრამა 5 წუთიანი ფეიერვერკით დასრულდა. ბერა ივანიშვილი კონცერტის გასამართად გორიდან თელავში ისე გაემგზავრა, რომ სცენის გარშემო შეკრებილ ხომაგებთან, რომლებსაც მასთან შეხვედრა უნდოდათ, არ გამოჩენილა.